საკუთარი კანდიდატების მხარდასაჭერად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები გორში იმყოფებოდნენ. დავით ბაქრაძემ, სანდრა რულოვსმა და პარტიის სხვა წარმომადგენლებმა მოსახლეობას ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო პროგრამა გააცნეს. მაჟორიტარი დეპუტატებისთვის ქალაქ გორში კენჭს ალექსანდრე გოგლიძე, გორის რაიონში კი ბადრი ბასიშვილი იყრის. Gorshi წარმოადგენ კონკრეტულ გეგმას, რას გავაკეთებს ჩვენი განახლებული გუნდი მომავალი 4 წლის განმავლობაში და კიდევ ერთხელ დეტალურად საუბრობთ იმაზე, როგორ შევქმნით ახალ სამუშაო ადგილებს, როგორ დავასაქმებთ ადამიანებს, როგორ გავზრდით პენსიას. 2008 წლის ომი და უბედურება აღარ გამეორდეს, რომ დევნილები დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში. ჩვენ ნამდვილად ამისთვის შევეცდებით, რომ ჯერ ეკონომიურად ფეხზე დავახენოთ ეს ქვეყანა და მერე თვითონაც მოვნდებათ. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს, რომ რაც რომ ჩვენთან შეუერთეს. გავაგრძელებთ ყველა პროექტის გაგრძელებას, რასაც ვაკეთებთ 2012 წლამდე. საქართველოს ქართული ოცნება აუცილებლად წააგეთ. საარჩევნო და 9 ოქტომბრიდან დაიწყება გორელების უკეთესი ცხოვრება.